ალბათ ეს ის თემაა, რომელიც კარგად მიუთითებს, როგორ არის ერთმანეთთან გარდაკვეთაში საჯარო პოლიტიკის თემები და პოლიტიკის, პოლიტიკის თემები. და როგორ განაპირობებს ერთი მეორეს და რამდენად მნიშვნელოვანია ამ საკითხებისთვის დროული ყურადღების მიქცევა, რომ მას შემდეგ ასე ვთქვათ, ისეთი რეზონანსი არ მიეღწევს, როგორც ჩვენ ქვეყანაში მოხდა. მოკლედ მართვის ალბათ ეს თემა ყოველთვის მეტნაკლებად ცნობილია, მაგრამ მაინც რომ გარკვეული შესავალი გავაკეთოთ ამ საკითხს, გახსოვთ რომ პენტენციალური სისტემა იყო ერთ-ერთი ყველაზე ყრუნეული საკითხი ბოლო წლების საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ერთი მხრივ გადადა გარკვეული რეფორმები, შემდეგოდა ახალი დაწესებულებები, მეორე მხრივ სისხლსამართლობრივი პოლიტიკიდან გამომდინარე, საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა ეგრეთ წოდებული ციხის მოსახლეობის, ანუ პატიმართან ჯავდებულთა რაოდენობა და თუ არ ვცდები, ბოლოს 24,000-მდე იყო დაახლოებით 24,000 გადააჭარბა კიდეც. ამის შემდეგ ყველას გვახსოვს, როგორც ცნობილი, ერთი რომ სახალხო დამცველის აპარატი არაერთხელ ყოველწლიურად მოხსენებაში აღნიშნავდა ამ დაწესებულებაში არსებულ პრობლემებს, სხვადასხვა თემატიკას და ბოლოს მოიხსენებათ 2012 წლის სექტემბერში არჩევნებამდე ძალიან ახლო პერიოდში მოხდა ცნობილი გახდა მოსახლეობისთვის საპატიმროებში წამებისა და ხისების შემოქმედი მოპყრობის ფაქტები, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა პოლიტიკურ შედეგებზე. მნიშვნელოვანია ნახოთ დღეს თუ რა ვითარებაშია სისტემა, შევხედოთ თუ რა არის ახალი ხელმძღვანელობის ხედვები, რათა სტრუქტურულად იყოს განპირობებული, გამორიცხული მსგავსი ვითარების ხელაფაგამეორება. ამიტომ ჩვენ ყავს დღეს მართლაც საინტერესო კომბინაცია მოხსენებლების, ერთი მხრივ ბატონი არჩილი, ბატონი არჩილ თალაყოზე, მინისტრის მოადგილე, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს უფლებადამცველი საქმიანობის, მეორე მხრივ სახალხო დამცველის აპარატიდან ქალბატონი ნათლიაინაძე, რომელსაც ასევე დიდი გამოცდილება აქვს და რომელიც მართალია ჯეისონმა თქვა, რომ მთავრობის წარმომადგენლები არიან, მაგრამ ალბათ არიან ორი ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებიც ერთმანეთთან კონკურენტულ გარემოში უნდა იმყოფებოდნენ, შეკავების პრინციპით უნდა მოქმედებდნენ და ალბათ ერთ-ერთი მექანიზმი სწორედ ეს იქნება მსგავსი შემთხვევების გამოიწვევს. და ასევე ჩვენ ძალიან უპირატესობაში ვართ ეს პანელი, იმიტომ რომ ყავს ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი, ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილე, ქალბატონი გიბრიელი, რომელსაც უამრავი, ასე ვთქვათ, დამსახურება აქვს, უამრავი კუთხით შეიძლება მისი წარდგენა, მაგრამ დღეს არ წაგართმევთ, გვაქვს პროგრამის პროგრამაში შეიძლება ამ ყოველთვის საკითხო, უბრალოდ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი სფერო, ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც იგულირებს ნიუ-იორკში, არის სწორედ პენიტენციალური სისტემა. ასე რომ მე ახლა დროს არ წაგართმევთ, უბრალოდ წესი არის ასე ვთქვათ 15 წუთი, გვაქვს თითოეულ მოხსენებისთვის, მოხსენებებს ვთხოვთ, რომ ამიტომ იყოს ფოკუსირებული თქვენი მოხსენება უფრო საკითხებზე, თემებზე, რათა უფრო კარგი შესავალი გამოვიდეს შემდეგ დისკუსიისთვის, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ისედაც უკვე ალბათ კითხვები ჩვენს თავში უკვე მომწიფებულია და ამ კითხვების საშუალება გვექნება შემდეგ დისკუსიის პერიოდში. ახლა გავჩერდები და ჩემ და სიტყვას გადავცემ ბატონ არჩილს. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა USAID-ს და პარტნიორებს ამ საინტერესო კონფერენციის ორგანიზებისთვის. ჩემი აზრით, განსაკუთრებით მთავრობისთვის ეს არის კარგი შანსი, რომ ცვლილებების შემდეგ საინტერესო ფორმატში მიიღოს მონაწილეობა, რომელშიც აკადემიური სექტორი და არასამთავრობო ორგანიზაციების სამოქალაქო საზოგადოება იღებს მონაწილეობას. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთავრობა არ ესაუბრებოდეს მხოლოდ თავის თავს და თვითმყოფილება არ დაეუფლოს, იყოს მუდმივი ოპონირების რეჟიმი, იყოს დაკვირვებები სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, რომელიც მხოლოდ შეიძლება გარეთვალს არ დარჩეს შეუმჩნეველი, მაშინ როდესაც თქვათ პროცესში ხარ, შენ თვითონ აკეთებ იმას, რაც შენ გაქვს, ესე ვთქვათ, მესაკუთრეობის განცდა, ყოველთვის ძნელია დაინახო და აღმოაჩინო ყველა ხარვეზი და შეცდომა, რომელსაც უშვებხოლმე ამ პროცესში. ხო, ბატონ დავითს შემახსენოს, რომ 5 წუთი დარჩება ჩემი მოხსენების დასრულებამდე, ძალიან მოკლედ გამოგიდგენთ იმ ცვლილებებს და განხორციელებულ სამუშაოს, რომელიც ბოლო 4 თვის განმავლობაში
სისტემაში გაკეთდა. მე ვიტყოდი, რომ სხვა სფეროებიდან განსხვავებით საჯელავსვების სისტემა იმყოფებოდა ძალიან ძიმე სასტარტო პირობებში, რა თქმა უნდა, იმის გამო რომ კონფერენციას ქვია ნაბიჯი წინ, მე არ მოყვები მთელი დრამატიზმის მოყოლას, რაც სისტემაში ხდებოდა, ალბათ ვინ თუ არა თქვენ ყველაზე კარგად იცით რა უფლებადარღვევებს ჰქონდა ადგილი, ის რომ მოქალაქეები იყიდნენ სახლებს, მანქანებს, საგარაკებს და ასწავლებდნენ თავის შვილებს ქუჩებში მხოლოდ იმისთვის, რომ მათი ნათესავი არ მოხდარიყო ციხეში და სასჯელის მოხდის პირობებში. ეს ნიშნავს, რომ ყველა მოქალაქემ, ბევრმა მოქალაქემ ძალიან კარგად იცოდა თუ რა მძიმე პირობები იყო საჯელავსულების სისტემაში. რადგან ალბათ არც ერთი ევროპელი და ამერიკელი მოქალაქე არ ყიდის ყველაფერს, რომ დანაშაულის ჩამდენი თავისი ნათესავი გაათავისუფლოს მთლიანად სასჯელისგან. მე ვიტყოდი, რომ ცვლილება არის ასეთი რეალურად სისტემაზე ორიენტირებული სისტემიდან ამ ოთხთვეში საჯელავსულება გადავიდა ადამიანის უფლებაზე, ადამიანის უფლების ღირებულებებზე, დაცვაზე ორიენტირებულ მიდგომაზე. ეს იყო ის ძირითადი პრობლემები, რაც სისტემაში იყო, ეს არის გადატვირთულობა, ეს არის ცუდი საცხოვრებელი პირობები, ხშირ შემთხვევაში იგივე ომბუდსმენის ანგარიშების მიხედვით მინიმალურ სტანდარტებს ბევრი დაწესებულება ვერ აკმაყოფილებდა. ალბათ ადევნები თვალყურს მედით, ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ დავხურეთ ორი დაწესებულება, ერთ-ერთ მათგანში ალბათ კადრებს თუ გაიხსენებთ, ნახავთ, რომ 4 სართულიანი საწოლებიც კი იყო, ეს ჭერთან ახლოს ეძინა ზოგიერთ ჭაობებულს. ძალადობა, როგორც პრაქტიკა, ძალადობა, როგორც მენეჯმენტი, ის იყო ფართოდ გავრცელებული მიდგომა საჯელავსულების სისტემაში და დღეს მე როგორც ციხის ჯანდაცვის პორტფელის მენეჯერი, ნამდვილად არ ვარ გაკვირვებული იმით, რომ ყველაზე მეტი სამედიცინო ჩარევები, ქირურგიული ოპერაციების გაკეთება ამ 3 თვის განმავლობაში მოგვიწია ხერხემლის ტრავმებზე, ცხვირის ცვლების მოტეხილობებზე და ასე შემდეგ. ალბათ ეს ტენდენცია იცვლება, რა თქმა უნდა, და გადადის ყველაფერი ნორმალურ რეჟიმში. ამის გარდა ბევრი უფლებადარღვევა, რა თქმა უნდა, იწვევდა სხვა ძალადობრივი პოლიტიკა სხვადასხვა მიმართულებით, გართულებებს, ეს იყო ჯანმრთელობის გაუარესება, ეს იყო სიკვდილობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი სისტემაში და ეს იყო შესაბამისად უფლებადაცვითი ორგანიზაციების ძალიან კრიტიკული ანგარიშები და ბევრი საჩივრები საერთო ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. ამ ყველაფერთან ერთად და ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომის უკიდურესად დაბალი დონე იყო ძალიან შეზღუდული, ისევე როგორც რესურსების თვალსაზრისით, მეორე მხრივ სისტემა არც ისე მოწარდგინებული იყო, რომ სამედიცინო მომსახურება მიეწოდებინა ჯანმრთელობისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კონკრეტული მაგალითი, როდესაც ადამიანებს ჯანმრთელობებს ჯიდნენ იმის გამო, რომ ისინი გამოხატავდნენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ ჩივილებს და ძირითადად სამედიცინო მოთხოვნის დაწევა ქვევით ხდებოდა აი ამის ხარჯზე, რომ ადამიანებს ეშინოდათ, სანამ ისინი უკიდურეს მდგომარეობამდე არ მივიდოდნენ, მოეთხოვათ ადეკვატური სამედიცინო მომსახურება. მნიშვნელოვანია ასევე, რომ სისტემა მთლიანად იყო, ასე ვთქვათ, ადამიანის დათრგუნვაზე, დასჯაზე ორიენტირებული და მას ძალიან აკლდა რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის კომპონენტები, აქტივობები, მიზანი, რეაბილიტაცია როგორც მიზანი, გამოსწორება როგორც მიზანი და ის რაც ევროპული ციხეებისთვის ესოდენ, ეს ვთქვათ, საამაყოა, ეს არის არა ადამიანის დასჯა და დათრგუნვა, არამედ ადამიანისთვის ცხოვრების გაგრძელების, ამ თუნდაც ცხოვრების დაწყების ხელახალი შანსის მიცემა, რაც ბუნებრივია, უნდა მოხდეს არა დათრგუნვის ხარჯზე, არამედ უნდა მოხდეს დანაშაულის გააზრების, პასუხისმგებლობის რაღაც მობილიზების, ახალი უნარების, ახალი, ვთქვათ, ხედვების ჩამოყალიბებით სისტემაში. ხა ის მეტნაკლებად ამ კუთხით სხვადასხვა სისტემები ევროპაში წარმატებულია, თუმცა ჩვენი სისტემა ძალიან წარუმატებელი იყო ამ კუთხით. და მნიშვნელოვანია ასევე გამჭვირვალობის ნაკლებობა. გამჭვირვალობის ნაკლებობა ალბათ იქნება ძალიან რბილი შეფასება იმ ქცევისა, რაც საჯელავსულების სამინისტროს და საჯელავსულების დაწესებულებას ახასიათებდა. ეს იყო სრული იგნორირება სამოქალაქო საზოგადოების მონიტორინგის ორგანოების ანგარიშების და ასევე რაც ყველაზე მთავარია
ხდებოდა იმ მხარეების და იმ საერთაშორისო ორგანიზაციების იგნორირებაც, რომელიც გაწვრილი ხელით მოდიოდნენ სამინისტროში, მოქონდათ ფული, მოქონდათ ტექნიკური ცოდნა, მოქონდათ დახმარება და ბევრი ესეთი ორგანიზაცია გააბრუნა უკან სამინისტრომ წლების განმავლობაში. ჩვენ რა თქმა უნდა სამთვეში შეუძლებელია ყველა ამ მიმართულებით გარღვევის გაკეთება და წარმატებები მეც არ ვაპირებ აქ რაღაც ჩვენი სისტემის გულსხმობის გამოფენას, მაგრამ ეს ჩამონათვალი, რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის რაც ნამდვილად მოხდა ამ ბოლო თვის განმავლობაში, კერძოდ გაიზარდა ბიუჯეტი მკვეთრად, სისტემის ბიუჯეტი დაახლოებით 30 მილიონით, 30 მილიონი ლარით. მათ შორის ჯანდაცვის ბიუჯეტის ბიუჯეტი გაიზარდა 40%-ით, რაც არის უპრეცედენტური და ბოლო სამინისტროს დაარსების დღიდან. მნიშვნელოვანია, რომ მოხდა საჯარო სკოლების სისტემაში პოპულაციის შემცირება 24,500 ჯარდებული ყავდა ქვეყანას ჯერ კიდევ 2012 წლის პირველ ნახევარში და რა თქმა უნდა ცალკე ციფრი არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ თუ ავიღებთ ჯარდებულთა რაოდენობის შეფარდებას ყოველ 100,000 მოსახლეზე, გამოდის რომ ქვეყანას ყავდა 600 მსჯავრდებული ყოველ 100,000 მოსახლეზე. მაშინ როდესაც ეს ციფრი ევროპაში 190-დან 120-მდე მერყეობს, ამერიკაში არ არის ამაზე მაღალი და ევროპის ქვეყნებში მაჩვენებელ ცდება ხოლმე და იწყება ამაზე დიდი საჯარო დებატები, შეიძლება გამოიწვიოს ხელისუფლების ან კონკრეტული სამინისტროს მენეჯმენტის ცვლაც. დღეს, როდესაც 10,000 მსჯავრდებული დარჩა სისტემაში, მაინც ეს პროპორცია რჩება მაღალი, ეს არის 300 მსჯავრდებული ყოველ 100,000 მოქალაქეზე, მაინც მაღალია, ამიტომ ჩვენ სამინისტროს რაღაც ამოსავალი წერტილი და გადაწყვეტა ამ პრობლემის არ არის დაველოდოთ კიდევ ერთ ამნისტიას, როდესაც ახალი პოლიტიკური რეალობა მოამწიფებს ახალი ამნისტიის მომენტს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მექანიზმები უკვე ადგილზე და ზოგიერთზე მუშაობთ სამომავლოდ, რომ მოხდეს საჯელახსოების სისტემის განტვირთვა იმის გარდა, რაც პარლამენტი და მთავრობა გეგმავს, თქვა სისხლის სამართლების პოლიტიკა რაღაც მაღალი სიმკაცის ნიშნულიდან ქვევით ჩამოვიდეს, ჩვენ თვითონ გვაქვს გეგმები უკვე ეფექტურად ამუშავდა პირობით ვადამდე გათავისუფლების მექანიზმი, ის არის საკმაოდ მოძველებული კონცეპტუალურად, მაგრამ ჩვენ გეგმავთ მის შეცვლას კრიტერიუმები, мотивაციები იყოს უფრო მოქნილი და ადამიანების კონკრეტ განცდა, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც გრძელვადიანი სასჯელები აქვს და რაღაც მომავალში პერსპექტივას ვერ ხედავენ, რაღაც 18 წელიწადში გათავისუფლდება 20 წელიწადში, ხა ის კონკრეტული ჯარდებულის мотивაცია ვერ იქნება. ამიტომ გვინდა რომ პირობით ვადამდე გათავისუფლების მექანიზმი გახდეს უფრო მოქნილი, მითის ახლა მუშაობა გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები შევთავაზოთ ამ კუთხით პარლამენტს. კიდევ მნიშვნელოვანია რომ ამუშავდა ასე ვთქვათ ეფექტურად საკმაოდ და მძიმე დაავადებულ მსჯავრდებულთა გათავისუფლების მექანიზმი, სადაც წამყვანი როლი ჯანდაცვის სამინისტროს უჭირავს. როგორც ვთქვით, დავხურეთ რამდენიმე ძველი დაწესებულება ან განყოფილება ციხეში, გაიხსნა ორი ახალი დაწესებულება, მათ შორის ერთი სპეციალიზებული სამედიცინო ციხე, ესე ვთქვათ, ტუბერკულოზის სამკურნალო და სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც თანამედროვე სტანდარტებს აკმაყოფილებს. მნიშვნელოვანია, რომ გაიზარდა ხელმისაწვდომობა ჯანდაცვაზე. გაიზარდა ხელმისაწვდომობა ჯანდაცვაზე, ეს არ არის რაღაც თხოვნას ვასრულოთ სამწუხაროდ თუ ძალიან კარგი, მადლობ. მხოლოდ ერთ სლაიდი მაქვს ამის შემდეგ, რომ მოვასწრებ. გაიზარდა ხელმისაწვდომობა, სიკვდილობა შემცირდა 75 მსჯავრდებულიდან ყოველ 10,000-ზე 75-დან 26-ზეა უკვე ჩამოსული, გვაქვს ამბიცია, რომ თქვათ ქრონიკული პაციენტი საერთოდ არ გარდაიცვალოს საჯელახსოების სისტემაში და ეს ხდება იმის ფონზე, რომ ერთის მხრივ 4,000-მდე პაციენტი იყო გადაყვანილი ციხეებიდან სამოქალაქო საავადმყოფოებში და მეორეს მხრივ მძიმე დაავადებული ჯანდაცვებულების გათავისუფლებით ის მოთხოვნით მიმართეთ როგორც პრეზიდენტს, ასევე ეს კომისია ძალიან ეფექტურად მუშაობს. ერთ დაწესებულებაში არასრულწლოვანების შემთხვევაში უკვე გვაქვს სასჯელის ინდივიდუალური დაკრიტვის მექანიზმი, რომელიც საკმაოდ მოქნილი და ეფექტურია, ამას გავავრცელებ სხვაგან უახლოეს თვეებში და რაც მთავარია, გვაქვს შიდა მონიტორინგის და შემოწმების
უფრო ეფექტური მექანიზმი, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვის მონიტორინგის ერთეული და ეს არის გენერალური ინსპექცია, რომელმაც ამორმა ერთეულმა განსაკუთრებული ძალა შეიძინა ამ ბოლო დროს. და დღეს უკვე შემუშავებულია რამდენიმე კომპონენტი და იქნება მეტი პროგრამული უზრუნველყოფა, რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის მიმართულებით, რომ სისტემა იყოს რესტარტი და არა წაჭრა რაღაც დათრგუნვა ადამიანებისთვის. ციხის პატიმრობის კოდექსზე ცვლილებების შემუშავება ხდება, გავხსენით ერთი დაწესებულება, ეგრეთ წოდებული halfway house-ი, რომელიც ამზადებს ჭაობდებულებს საზოგადოებაში დასაბრუნებლად, ამ ინიციატივებს კიდევ გავაფართოვებთ და ასევე ორი მნიშვნელოვანი სიახლე, ეს არის სამოქალაქო ჩართულობის გაუმჯობესება, თითქმის ყველა ცვლილება, რაც დღემდე მოხდა, ეს იქნებოდა თქვათ ინსტიტუციური რეგულირების თვალსაზრისით თუ რეფორმების დაგეგმვის მნიშვნელოვანწილად მოხდა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით, შემიძლია მე შეკითხვა პასუხისმგებლობის კონკრეტული მაგალითები გითხრათ. და საზოგადოების ურთიერთობის პროცესი ყველგან გაუმჯობესდა, ჩვენ გადაწყვეტილებებზე ვახდენთ ინფორმირებას, საზოგადოების პროგრესზე ვახდენთ ინფორმირებას და იმ ხარვეზებზეც, რაც ხდება თქვათ ბოლოს გახსოვთ ერთი-ორი შემთხვევა იყოს, რაც პატიმრის უფლებებით აიღოთ ძალადობას ქონა ადგილი, გავათავისუფლეთ თქვათ ციხის დირექტორი და პროკურატორმა დაიწყო გამოძიება, ამაზეც როგორც პრობლემებზე, ასევე მიღწევებზე ჩვენ საზოგადოებას ინფორმაციას ვაწვდით. სულ ეს არის ისიც მოაც მინდოდა, პრინციპში ეს არის ძირითადი ნაწილი, თუმცა არის კიდევ ინფორმაცია, რომელიც სიამოვნებით გაგიზიარებთ ხმაურ ყურადღებისთვის. გამარჯობა, მე გახლავთ ნაცია იმნაძე, სახალხო დამცველის აპარატის პრევენციის და მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი. ეს არის დეპარტამენტი, რომელიც ასრულებს პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფუნქციებს, რაც წამების და არასათანადო მოპყრობის აღმოფხვრის ხელშეწყობის კუთხით და პრევენციის კუთხით მუშაობს საქართველოში. ეს არის მექანიზმი, რომელიც შეგახსენებთ, შეიქმნა გაეროს წამების საწინააღმდეგო კონვენციის ფაკულტატიური ოქმის მიხედვით. ეს მექანიზმი შეიქმნა 2009 წელს და აქამდე რამდენიმე წლით ადრეც სახალხო დამცველის წარმომადგენლები, წმუნებულები ახორციელებენ მონიტორინგს დახურულ დაწესებულებებში და მათ შორის პენიტენციურ სისტემაში, პენიტენციურ დაწესებულებებში. და წლების განმავლობაში ჩვენ ვიყავით ერთადერთი ორგანო, რომლებსაც ჰქონდა წვდომა ამ მართლაც დახურულ სისტემაზე. და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ მარტო ჩვენმა ხმამ ჩვენი ხმა ვერ მივიდა იქამდე, სადაც საჭირო იყო, ან მას სრულიად იგნორირება გაუწიეს და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ და რაც უკვე ყველა მიხვდა 2012 წლის სექტემბერში, ანუ სისტემა უკვე ტელევიზორში ნახეთ, რას წარმოადგენდა ეს სისტემა და როგორ ექცეოდნენ იქ ადამიანებს. ჩემო კოლეგამ როგორც ყოველთვის ძალიან პროფესიულად და ძალიან კარგად წარმოგიდგინათ, როგორც წარსული ამ სისტემის ისე მომავალიც, მე შევეცდები, რომ არ გადავფარო და იგივე არ გამიმეორო და შევეცდები ცოტა რაღაცა დეტალებში შევიდე, რომ რაღაცა საინტერესო მოგითხრათ ჩვენ მხრიდანაც. პირველი და ძირითადი პრობლემა, როგორც აღინიშნა, არის არასათანადო მოპყრობა. ეს არის პრობლემა, რომელსაც სრული აღმოფხვრა ალბათ არ ელოდება ციხეში, ნებისმიერ საზოგადოებაში ხდება ძალადობა, მით უმეტეს დახურულში. უბრალოდ მთავარი მიზანი უნდა გახდეს ამ ასეთ მოპყრობაზე და ასეთ ფაქტებზე სათანადო რეაგირება, რაც ერთადერთი იყო, რაც გვაყავდა ჩვენ სახელმწიფოში. ასეთანადო მოპყრობა, მისი მიზეზები რა გახდა მისი მთავარი მიზეზი? არც ძალიან მოკლედ ახსენა კიდევაც და ბატონმა დავითმა ეს იყო სახელმწიფოს ხისტის სისხლისამართლებრივი პოლიტიკა. სახელმწიფომ გადაწყვიტა აღმოეფხვრა შეემცირებინა მნიშვნელოვნად დანაშაული, ებრძოლა დანაშაულებრივ სამყაროსთან, რაც თავის მხრივ, თავის დროზე ძალიან მისასალმებელი და დროული ნაბიჯი იყო, მაგრამ რაღაც მომენტში ეს ნაბიჯი არასწორად გადაიდგა და წავედით სულ სხვა მიზნისკენ, ანუ თვითმიზანი გახდა თუნდაც დანაშაულებრივი სამყაროს წარმომადგენლების, მაგრამ ადამიანების და მოქალაქეების დაკნინება,
დამცირება, ცემა და არაადამიანურ პირობებში ყოფნა. ეს ახალისებულიც კი იყო წლების მანძილზე, ამისთვის უფრო მაღალ თანამდებობებსაც კი იღებდნენ, რაც ძალიან სავალალოა პენტენციური სისტემის თანამშრომლები, პრემიებსაც იღებდნენ, რაც ასევე ძალიან ძნელია დღეს ეს ფაქტები დაამტკიცო, მაგრამ ჩვენ ეს ვიცით და ამის შესახებ შემიძლია სახელების და გვარების დასახელების გარეშე ვისაუბრო. და შემდეგ მოხდა ისე, რომ ერთ წელიწადში 3 ჯერ თუ მეტჯერ არა გაიზარდა პატიმრების რაოდენობა 7,000-დან ავედით ერთ წელიწადში 21,000 პატიმარზე და ამის შემდეგ უკვე ძალიან მეთოდურად იმატებდა პატიმრების რაოდენობა, სანამ 24,000 არ მივაღწიეთ. ძალიან საინტერესო ციფრია, შარშან ამ დროს უბრალოდ პირველი მარტის მონაცემებით იყო 24,600 პატიმარი. პენტენციურ სისტემაში დღესდღეობით მე არ დავწერე გუშინაც გადავამოწმე და 10,600-თან მერყეობს პატიმრების რაოდენობა. რაც როგორც არჩილმა თქვა, ისევ და ისევ საქართველოს ძალიან ბევრია, თუმცა შედარება არ არის იმასთან, რაც იყო. და ეს ჩვენს კოლეგებს მისცემს საშუალებას უკვე ეფექტურად და სერიოზულად იმუშაონ ამ სისტემის გაადამიანურებაზე, რაზეც არაერთგზის იყო საუბარი. თუმცა 24,000 პატიმრის პირობებში, როდესაც ზოგიერთ მათგანს საკუთარი საწოლი არ გააჩნდა, ძალიან ძნელი და ცოტა თავხედვე ცინიკურიც კი იყო იმაზე საუბარი, რომ დამკვიდრებული იყო რაღაცა ევროპული სტანდარტები და ასე შემდეგ. არასათანადო მოპყრობა რომ და აღმოიფხვრას ერთხელ და სამუდამოდ ამაზე ბევრი არ უნდა ვილაპარაკოთ. ახლანდელ ხელმძღვანელობას აქვს იმის ამბიცია, რომ სრულად გამჭვირვალე გახადოს ციხის სისტემა და იმ ადამიანებს, რომლებსაც ამის კომპეტენცია და სურვილი ექნებათ, მისცეს საშუალება გაეცნონ პატიმრების მდგომარეობას ადგილზე. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ეს ერთ-ერთი შემაკავებელი იქნება, რა თქმა უნდა, იმისი რომ ისევ და ისევ არ მივიდეთ ამ საშინელებამდე, რაც ჩვენ უკვე გავიარეთ და ძალიან კარგია, რომ არსებობს შიდა მონიტორინგის სისტემაც, თუმცა მე ვხრჩევდი, რომ უფრო აქტიურად ეთანამშრომლად და ემუშავად ადგილზე ადმინისტრაციებთანაც მონიტორინგის სისტემაში, ეს არ უნდა იყოს რაღაცა განყენებული ორგანო, რომელიც მიდის გარედან და რაღაცნაირად გვერდზე წერს იქაურ ადმინისტრაციაზე, ძალიან შეუგასყოფელია ხანდახან და არაფრის კარგის მომტანი არ არის. უმკაცრესი სისხლის სამართლის პოლიტიკა დღესდღეობით არის საუბარი იმაზე, რომ ეს შეიცვლება, თუმცა ჯერჯერობით ისევ გვაქვს შეკრებითობის პრინციპი, რომელიც ყველაზე მეტ უსამართლობის განცდას იწვევდა პატიმრებში. იყო ასეთი შემთხვევები, რომ შეკრებითობის პრინციპის გამოყენების შედეგად ადამიანს, რომელმაც ჩაიდინა წვრილმანი, თუმცა რამდენიმე ეპიზოდი ქურდობის, ჰქონდა ბევრად მეტი სასჯელი, ვიდრე ადამიანს, რომელმაც ჩაიდინა მკვლელობა. შესაბამისად, ასეთ ადამიანებში რაღაც სამართლიანობის გრძნობის დამკვიდრებას, რეაბილიტაციას და ასე შემდეგ, ასეთ ღონისძიებებს სრული შემთხვევაშიც კი აზრი არ ექნება. ადამიანი არის უსამართლოდ დასჯილი, მასთან მუშაობა უკვე ძალიან გაძნელებულია. არც უნდა უკვე ილაპარაკა ისევ და ისევ სამედიცინო პრობლემებზე. მე დავამატებდი რამდენიმე დეტალს. ადამიანის გადაყვანა, ძიმი ავადმყოფის გადაყვანა ელემენტარულად საავადმყოფოში იყო უდიდეს პრობლემებთან დაკავშირებული და ეს იყო ერთ-ერთი არასათანადო მოპყრობის მიზეზიც კი ხდებოდა ექიმის მოთხოვნა, საავადმყოფოში გადაყვანის მოთხოვნა, თუ ვინმე ამას გაბედავდა საერთოდ. შესაბამისად, ხარჯიც იკლებდა იმასთან მიმართებაში, რომ პატიმრები არ ეთხოვდნენ ექიმს. ამან მიგიყვანა ფაქტობრივად კატასტროფამდე და უკვე წინა ხელმძღვანელობაც იძულებული გახდა, რომ უკვე სერიოზული ბრძოლა დაეწყო ტუბერკულოზთან, რომელიც უკვე არა მხოლოდ პენტენციური სისტემის სერიოზული ეროვნული პრობლემაც კი შეიძლებოდა გამხდარიყო. ასე დღესდღეობით ვერ ვიტყვით, და ტუბერკულოზი პრინციპში მეტნაკლებად უკვე ფოკალიზებულია მისი არსებობა და ყველანაირი ზომები ტარდება იმისთვის, რომ იგი აღარ გავრცელდეს და პირიქით კერაც ჩაგვდეს, რაც დღესდღეობით არსებობს.
იგივე ვერ ვიტყვი ჰეპატიტებზე, რომლებიც ძალიან სერიოზული პრობლემაა დღეს საქართველოში, განსაკუთრებით ჰეპატიტი C და რომლის დაავადებული ძირითადი მასა მოსახლეობის არის პენიტენციურ სისტემაში. და ეს ალბათ არის ერთი შანსიც სახელმწიფო ჯანდაცვის, რომ ისევ და ისევ ფოკუსირება მოახდინოს ამ დაავადებაზე, მანამ სანამ ეს ადამიანები მის, ასე ვთქვათ, ხელქვეში იყოფებიან და სახელმწიფომ უკვე იმოქმედოს ადგილზე და უკვე ციხიდან დაიწყოს ამ პრობლემის გადაჭრა. ერთადერთი ის არის, რომ ჰეპატიტის დიაგნოსტიკას და მკურნალობა განსაკუთრებით არის ძალიან ძვირადღირებული რამ ათეულობით 1000 ლარი ჯდება და შესაბამისად სახელმწიფოს ჩართულობის გარეშე ეს პრობლემა არ მოგვარდება. შემდეგ იყო ასეთი რამ, რომელიც ჯერაც არ მოგვარებულა, ეს არის დახურული რეჟიმის სისტემა, რომელიც წესად იყო ქცეული, ადრე რქვა საპყრობილის რეჟიმი, ახლა ქვია დახურული რეჟიმი და ითვლებოდა, რომ პატიმარი, როგორც წესი, უნდა ყოფილიყო განთავსებული დახურულ საკანში, მინიმუმ 23 საათი ატარებდა და ატარებს საკანში და მხოლოდ 1 საათით გასეირნების უფლება ეძლეოდა. ეს იყო ძალიან და არის ძალიან მანკიერი სისტემა, როდესაც ადამიანს არ აძლევს არანაირ ოკუპაციას, არანაირ არაფრით არ შეუძლია მას თავის დაკავება, არც განათლების საშუალება აქვს, არც გართობის, არც მუშაობის და ასე შემდეგ. 24000 პატიმრიდან იყო 25 კაცი იყო დასაქმებული 2012 წელს. ეხლაც დაახლოებით ამ მხრივ იგივე სიტუაცია მე საყვატურის მხრივ არ ვამბობ, უბრალოდ ჯერჯერობით არ გადადგმა ის ნაბიჯები, რაც აუცილებელია, რომ რესოციალიზაციის და რეაბილიტაციის პროგრამებიც მათ დაიწყოს მუშაობა ადგილებზე პენიტენციურ სისტემაში. პირველ რიგში უნდა შეიცვალოს მიდგომა პატიმრის მიმართ და საჭირის მოხდის ადგილი უნდა გახდეს ის ადგილი, სადაც იგი უბრალოდ კი არ დაისჯება, არამედ მოხდება მისი რესოციალიზაცია, მისი რეაბილიტაცია და სრულფასოვანი დაბრუნება საზოგადოებაში. წინააღმდეგ შემთხვევაში არც არანაირ ამნისტიას, არც შეწყალებას არაფერს აზრი არ ექნება, იმიტომ ჩვენ ეხლაც ვხედავთ, რომ ბევრი ადამიანისგან, ვინც გამოვიდა ციხიდან, ბევრი არა, მაგრამ გარკვეული ნაწილი უკან მიბრუნდა და კიდევ ბევრი დაბრუნდება, არ მინდა პესიმისტი ვიყო, მაგრამ ეს გარდაუვალია, იმიტომ ამ ადამიანებს არ გააჩნიათ პროფესია, არ აქვთ სამუშაო, არ აქვთ არანაირი შემოსავალი და გარეთ მათი არსებობა პირდაპირ დაკავშირებულია დანაშაულის ჩადენასთან და აი ეს რომ იყოს ამის პრევენცია რომ მოხდეს, ამისთვის არის აუცილებელი, რომ ადგილებზე უკვე საჯარო ახსნების დაწესებულებებში დაიწყოს იმაზე მუშაობა, რომ პატიმარმა შეიძინოს ელემენტარული პროფესია მაინც, თითქოს ასეთი პროგრამები ერთ-ერთ დაწესებულებაში დაიწყო, მაგრამ ის იყო ძალიან სპონტანური, ძალიან მცირე რიცხოვან პოპულაციას მოიცავდა ციხის და შესაბამისად სრულიად არაეფექტური. მე ძალიან მიხარია, რომ ახსენა ინდივიდუალური საჭირის მოხდის ინდივიდუალური გეგმა, რომელიც არის ამჟამად არასრულ ზონებში და ეს გავრცელდება სხვა დაწესებულებებით. ეხლა რა ნიშნავს ეს გეგმა, როდესაც პატიმარი შედის ციხეში, მასზე მუშაობს მულტიდისციპლინარული ჯგუფი, განსაზღვრავს მის შესაძლებლობებს, მის საჭიროებებს და ასე შემდეგ. რა შეიძლება სახელმწიფომ სისტემამ გაუკეთოს ამ ადამიანს იმისთვის, რომ იგი ამ ადგილიდან უკეთესი დაბრუნდეს საზოგადოებაში, აქამდე პირიქით იყო ძალიან წვრილმან დანაშაულზე დაჭერილი ადამიანები, გარეთ გამოდიოდნენ აბსოლუტურად გადაგვარებულები და აი ზუსტად ეს არის, რაც სახელმწიფო თავიდან გააიციოს თუ უნდა მართლა სწრაფვა დემოკრატიისკენ და განვითარებისკენ. შემდეგ აუცილებელია, რომ არსებობდეს რეალური სისტემა დასჯის და ასევე წახალისების. რაც გულისხმობს, დასჯა არ უნდა იყოს რაღაცა
ესეთი აქტი, რომელსაც ადგილობრივი ადმინისტრაცია ჩაიგდეს თვითნებურად რაღაცა თავისი სუბიექტური მოსაზრებებით და პატიმარს ამაზე პასუხის გაცემის საშუალება არ ექნება. 2012 წლის მაგალითი რო ავიღოთ, რამდენიმე ასეული პატიმარი იქნა დისციპლინური წესით დასჯილი, ეგრეთ წოდებული კაცაში ახლა უკვე სამარტო საკანში მოთავსებული და მათგან მხოლოდ ერთმა გაასარჩივრა ეს სასჯელი. როდესაც ჩვენ ვეკითხებით ხოლმე მიზეზებს, მიზეზი არის ძირითადად ერთი, მათ არ აქვს მოლოდინი, რომ ამ გასაჩივრებას რაიმე მოყვება და ამიტომ ზედმეტად თავს აღარ იტკიებენ და აღარ უპირისპირდებიან ადმინისტრაციას. და ეს რომ გახდეს რეალური, უნდა წახალისდეს კიდევაც ასეთი გასაჩივრება და ყველა ასეთ აქტზე ადმინისტრაციას პასუხი უნდა მოეთხოვოს და მე პატიმარმა უნდა დაინახოს თავისი საქციელის ადგილზე ქცევის რეალური შედეგი. ამ გულისხმობ, მაგალითად პირობით ვადამდე გათავისუფლებაზე კარგად მოიქცეოდა თუ ცუდად, ამას არანაირი გავლენა არ ჰქონდა. საერთოდ რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობდა წლების მანძილზე ეგრეთ წოდებული უდოს კომისია ყველასთვის უცნობი იყო, შესაბამისად არანაირი სტიმული პატიმარს კარგად მოქცეულიყო რა არ დაერღვია შინაგან განაწესი და რეჟიმი არ ჰქონდა. შესახება წახალისებას ამან არ უნდა მიიღოს ბევრი პატიმრისთვის მიუღებელი თანამშრომლობის ფორმა ადმინისტრაციასთან, რაც გულისხმობს, რომ რაღაცა ავტომატურიც უნდა იყოს ეს წახალისება, მაგალითად თუ პატიმარი დაარღვევს შინაგან განაწესს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, მას მიეცეს ერთით ზედმეტი დაუშვათ ხანგრძლივი პაემანი და ასე შემდეგ. აზია საუბარი, როდესაც გარე სამყაროსთან ურთიერთობა იყო პრაქტიკულად ნულამდე დაყვანილი, დროს ხანმოკლე პაემნების ოთახებშიც კი შუშები დადგეს, რაც აბსოლუტურად გამოიცხავდა ყოველგვარ ფიზიკურ კონტაქტს და ეს ყველაფერი ყოველთვის ლეიტმოტივად ამას გასდევდა, რომ რეჟიმი უსაფრთხოება და ასე შემდეგ და არავინ არ ფიქრობდა ადამიანზე, რომელიც პატიმარი არის პირველ რიგში ადამიანი, მას სჭირდება ადამიანებთან ურთიერთობა. და დასაქმების მხრივ სახალხო დამცველს ჰქონდა არაერთი რეკომენდაცია და არაერთი გზის, მაგალითად შეიძლება შემუშავდეს ახალისების სისტემა მეწარმეებისთვის, რომლებიც დაასაქმებენ ან პატიმრებს ადგილზე, შექმნიან რაღაცა საწარმოს, ასეთები ძალიან ბევრგან არსებობს და ასეთები ჩვენ ქვეყანაშიც არსებობდა რამდენიმე ათეული წლის წინ და ასევე იმ მეწარმეებს, რომლებიც დაასაქმებენ პატიმრებს, პრობაციონერებს და ყოფილ პატიმრებს, იმიტომ რომ დღესდღეობით იმ ხალხსაც კი, ვისაც პროფესია აქვს, ძალიან უჭირს სამუშაოს პოვნა მარტო იმიტომ, რომ ისინი მათ აქვთ მოხდილი სასჯელი. ორი ჯგუფი, კარგი. და მთავართან უნდა მივიდე, ეს არის თანამშრომლების მომზადება. ეს არის ქვაკუთხედი, რომელზეც უნდა იყოს აგებული მთელი სისტემა. და მე უფრო თამამად მეცაც ვიტყოდი და თამამად შემიძლია თქმა, რომ მოუმზადებელი და არაპროფესიონალი თანამშრომლები გახდა არასათანადო მოპყრობის სისტემატიზების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. და რატომ თანამშრომელი, რომელსაც არ შეუძლია წესრიგის დამყარება, სხვა მეთოდებით მას არ აქვს ნასწავლი, არის ერთადერთი იცის ძალადობა, ძალის გამოყენება, მოიცა იქ დამთავრდა, ის სხვანაირად ვერ შეძლებს და რეჟიმი და ყველანაირი წესრიგი ციხეში აუცილებელია. შესაბამისად, თანამშრომლები ალბათ უნდა მომზადდნენ ჩემი აზრით და ჩვენი აზრით იმ სისტემით, როგორითაც ბავშვები პოლიციელები მზადდებიან, შეიქმნეს რაღაც სპეციალური სასწავლებელი და არა უბრალოდ სასწავლო ცენტრი, სადაც 2-3 ტრენინგებს გაივიან მორიგეობის მერე დაღლილი თანამშრომლები და მხოლოდ იმის მერე, როცა იარსებებენ პროფესიონალი კადრები, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სისტემამ ნამდვილად დაიწყო მშენებლობა და მივდივართ მის გაადამიანებებისკენ. მადლობა. You know, so thank you. I'm glad to be here. It is a long trip, but I feel honored and I actually feel a little bit humbled based on the magnitude of the challenges and maybe a little bit of what you were saying is that there's a lot to look forward to in this country, hearing from these two individuals, that these are the
leaders that are part of the system of change. I think that you have a lot of positive reform to look forward to. And so I hope, as a result, that what I have to say might be helpful to you, and I look forward in the future to staying in contact and sharing knowledge and information. My background is in the human services. I worked at the city's child welfare agency for 6 years, and then I ran as commissioner the city's homeless agency. And then when I moved over to City Hall to be the deputy mayor for Health and Human Services, I asked the mayor if he would agree to give the Department of Corrections, the Department of Probation, and the Department of Juvenile Justice to me under the rubric of Health and Human Services, because I believe that to do a better job in improving reducing recidivism and reducing offenses after discharge from prison, the discharged inmates needed a closer connection to the human service supports, the health supports, in order to improve their life chances coming out. And surprisingly, the mayor agreed. and so I have that jurisdiction, and a lot of the work that I've been doing, actually some of the most exciting work that I've been doing has been in the criminal justice area. So, so the first thing I wanted to tell you, we heard from both the presenters on transparency. Transparency, this is the bullpen. This is inside City Hall in New York. This is where the mayor and all the deputy mayors sit. That's Michael Bloomberg, the mayor, and this is his cubicle. And this is it. There's like no office outside or down the street or somewhere else. This is the only city office he has. This is me over here. I got my hair cut. My hair's a little bit longer there. Deputy Mayor Patty Harris, first deputy mayor. Chancellor Wolcott runs the city school systems. Deputy Mayor Stephen Goldsmith is operations. Deputy Mayor Bob Steele is economic development. This is the mayor's press secretary. So this is us. When I need to yell at my children, I have to do it right here. I get no privacy. Right? And so part of the mayor's philosophy, and is that he created this when he came into office, and his philosophy is around transparency. And part of that is, no closed doors, no people curious, like what's going on in that room, what's going on in that room. Instead, everybody working together out in the open. And the other benefit of this is that it reduces silos. It's so easy both to hear what other people are doing, so you're up on all the events, but also to solve problems. All I have to do is spin my chair to my left, and I can talk to the chancellor about an issue that my kids in foster care have with the education department. And so we've been encouraging all of our agencies, each commissioner, to run their executive offices in the same way, both on the transparency and on reducing silos and improving cross-functional collaboration. And so that's, I think, sort of making the point of having the Department of Corrections and Probation in with all these other human service and health agencies. And I'll tell you in a second, we actually put our juvenile justice agency inside our child welfare agency to improve the therapeutic nature of our juvenile justice system. So Fran was going on and on and on about the bullpen last night, and so he was, oh, and all the numbers, we actually don't hold bubbles above our head all the time. This was a photograph that was in a magazine that was listing out all the, who the players in city government, so that's why we have these numbers on our head. I couldn't get a clean copy of the photo. But since Fran was so amazed by it, I thought I would show it to you. And it's a metaphor for that transparency. And so, some of the examples I have here are really from 3 different parts of our system. Our juvenile justice system, which is young people up to the age 16, so it's under 16. It's for the adolescents that are treated for us in our adult system. So those are 16, 17, and 18-year-olds, and they're in a separate housing in our adult justice system. And then the adults who are everyone who's 18 and old, 19 and older that are in the adult system. I hope I'll be clear, but some of the examples will come from each of those 3 pieces. Our biggest reform and the work where I started the most aggressive work first, and so we're the furthest along, is in our juvenile justice system. And just to give you the punchline, we have, as a result of these reforms, reduced juvenile incarceration by 60% since 2005, and reduced juvenile detention, so that's the pre-trial
detention of juveniles by close to 50%. And so the reforms have essentially, the bottom line on the reforms is using risk-based assessment systems to understand whether a young person is low, medium, or high risk, and then having a continuum of services that can appropriately attach a kid to the right level of service. And the most amazing thing is that for each level of young person, we've seen drops in recidivism. Why is that amazing? For low-risk kids, the solution was to give them less service. In our continuum, whereas before they might get a community-based alternative, a community-based service, now our continuum says, that's a kid that just needs to go home to their parent with a good talking to. They don't need ongoing case management. They don't need anything. Medium risk kids, that's where we really needed to build up a stronger array of community-based services. Their risk level is sufficient that they don't need to be detained, but they do need community-based intervention because there's enough of an issue that needs to be addressed that without it they wouldn't be able to stay on the straight and narrow. High-risk kids, those are the kids that need to go to placement. And so we created a risk assessment, and then low-risk kids got, overwhelmingly get nothing except a mad parent. Medium-risk kids got services. High-risk kids went into incarceration. For every category, recidivism went down. So we improved, and the ratios are about 40% low, 40% medium, 20% high. For the low-risk kids, the criminogenic effects of the intervention was making their behavior worse in the past, and so by just keeping them away from it was actually improving their outcomes. And so in each case, we've improved it. So to do that, we needed to expand those community options, and then for those who were detained, those who were kept in a juvenile justice setting, improving the strategies that we used, using more therapeutic approaches to their incarceration when they were with us. I assume you have both probation and parole, and so in some cases, a person who's discharged, and this is true for all categories, juveniles through adults, they'll be released with probation supervision or parole supervision, an officer that they have to check in with to make sure that they're complying with the plan. What we've done with our probation offices is we've moved away from centralized downtown offices and broken them up and moved them out to community offices and connected our probation officers to a range of community services as well, so that the probationer is working on a plan. They develop a plan together with the probation officer about what they want to achieve, and then the probation officer has greater access to various opportunities in the community, from job referrals to training to helping to enroll better, getting back into the educational mainstream. Now, my probation commissioner wanted to rename the probation officers opportunity officers, and I said, no, that's not going to go over. So we didn't do that. But the whole idea is to make these officers to make the condition of probation one that is helping instead of one that is finding ways of tripping you up and causing you to violate and come back in. And so a reorientation toward the community connected to services. And so that's our, a little bit of the juvenile, a little bit of probation. Now, just thinking about our Department of Corrections, we have an operating budget of just over $1 billion. About 9,000 uniform officers and 1,600 civilian staff. Over the course of a year, we'll have 85,000 admissions and 85,000 discharges. In the city jail system, I am pre-trial detainees and anyone who's sentenced for 1 year or less. So if your sentence is a year or more, then the state is responsible for your incarceration. So I'm a jail, I'm not a prison. And so that's basically, it shows you the number of people who are arrested who are held behind bars pending trial. And sometimes that'll be, the average jail stay is like, I think it's on the next slide, it's 35 days, I think. Average length of stay is 53 days. And so a lot of people, they won't stay through to the end of their trial. Some people, a big group of people stay a few days, others will stay a month.
And others will stay. Actually, we have some folks on Rikers who are there for years until their trial is completed. Rikers is an island where most of our jail population is housed. სტატისტიკური მონაცემებით შესაბამისად შეუდგენადიან, რომ ეს არის საიდუმლო. ყველაფერი, რაც დაკავშირებულია კრიმინალისტიკი, მიდრეკილებთან. პრინციპში ჩემი კითხვა ალბათ ნათიას ეს ბოლო გამოსვლის გაგრძელება ლანჩის დროს საუბრობდით აჭიროსთან და მაშინ ახსენეთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა მონაცემების გაკარგულია წაშლილი. ანუ თქვენ როცა მოხვედით, თქვენ ფაქტურად ბევრი რამ გახდათ დაკარგული. რამდენად მოქმედებს აი ამ ინფორმაციის არარსებობა ერთის მხრივ ამნისტიაზე და მეორეს მხრივ იმ 7,000 საჩივევის განხილვაზე, რომელსაც გეხმართ პროცედურა უახლოეს მომავალში. ორივე თვებას მეკასებ. რამდენიმე შეკითხვას აქეთ თუ შეგვიძლია. ანა კონტროლში Ana, promotion sajjal bizarre biggest student. მე მაქსიმუმ მე შეკითხები და მიკროფონი ახლა. პირველში ყველა ძალიან რაღაცა ინტერესებისთვის ეს არის თემა, რომელიც ასე ვთქვათ, საზოგადოებას ამ ეტაპზე მაინც ძალიან აწუხებს, ადარდებს და იმედი მაქვს, რომ ასე ვთქვათ ეს თვალყურის მიდერნება არ შენელდება მომავალში, ვისურვებდი რომ ადრეც უფრო მეტად ჩართული ყოფილიყო საზოგადოების საავადმყოფოდ ასეთი პროგრამების არ მივიღებთ. მე მაქვს რამდენიმე შეკითხვა. ერთი პირველი თქვენი პრეზენტაციიდან გამომდინარე, ბატონი არჩევის პრეზენტაციიდან გამომდინარე, ახსენეთ რომ მოხდა ამ პერიოდში სამოქალაქო ჩართულობის გაუმჯობესება და რეაბილიტაცია რესოციალიზაციის პროგრამები აღნიშნეთ. მაინტერესებს კონკრეტულად რა გაკეთდა ამ კუთხით, ანუ სამოქალაქო ჩართულობის გაუმჯობესება რით მოხდა, რა იგეგმება ასევე და რაც შეეხება რეაბილიტაცია რესოციალიზაციის პროგრამას, რა პროგრამები მოქმედებს, რას გეგმავთ ამ მიმართულებით, უფრო სპეციფიურად. და ასევე საინტერესო იყო მონაცემების მოსმენა, უნდაოდ ის, რომ რაღაც ციფრებით თუ მივზარებთ, მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა მდგომარეობა, თუმცა ჩნდება ერთი კითხვა, ანუ ამ შემთხვევაში საფრთხე არის იმის, რომ ეს გაუმჯობესება მოხდა რაღაცის ხარჯზე. ანუ თუ მოხდა რისკების გაანალიზება და თუ მოხდა რისკების გაანალიზება, იმის შეფასება საზოგადოება რამდენად მზად იყო დაუშვათ დიდი რაოდენობით ყოფილი პატიმრის მიღებაზე, იგივე მათ ასე ვთქვათ რეაბილიტაციას და საზოგადოების მხრიდან მიღებას რაც შეეხება, ანუ არსებობს სტერეოტიპები, პრეჯუდისები თვითონ საზოგადოებაში ყოფილი პატიმრების მიმართ და ამ მიმართულებით თუ იგეგმება რამე პროგრამის განხორციელება და ბოლო კითხვა რომელიც შეეხება თექნიკას და თქვენ რაღაც კუთხით ამ შეკითხვას უპასუხებთ. ანუ და აღნიშნეთ მნიშვნელოვანი სტატისტიკა, რომ 6.9% არის ქალაქში ცეფალიტის დაავადებულთა რაოდენობა და ამ დროს 1%-ამდე არის პენდენციალურ სისტემაში მყოფი ადამიანის რაოდენობა. ამ ამნისტიის შედეგად იმ ადამიანის განთავისუფლება, რომელსაც შესაძლოა ჰქონდათ ეს პრობლემა, შეიძლება დიაგნოზირებული, შეიძლება არც კი არის დიაგნოზირებული, მე თანხმობ კოლონიზაციაში ძალიან დიდი ხარჯებთან არის დაკავშირებული როგორც დიაგნოსტიკა, ასევე მკურნალობა. ну მაინტერესებს თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთი წლის შემდეგ იგეგმება, რომ ამ კუთხით შემუშავდეს პროგრამა, მაგრამ უკვე განთავისუფლებული პატიმრებისთვის, ანუ ყოფილი პატიმრებისთვის თუ იქნება რამე ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სავარაუდოდ ქალაქში 6.5% მოიმატებს და ანუ იქნება საჭირო ყოფილი პატიმრებისთვისაც რომ იყოს რაღაც განსხვავებული პაკეტი, რომ სამწუხაროდ დიდი მადლობა, ძალიან უფრო მოკლედ ჩამოვაყალიბოთ შეკითხვა. ჯერ თუ შეგიძლია თქვენამდე მანამდე ბატონი თქვენს უკან და მე ნოდა ტანგეშვილი, საფრთხე უნივერსიტეტის საჯარო პოლიტიკის ლექტორი. პრინციპში მე დაახლოებით იგივე კითხვა მქონდეს რესოციალიზაციის პროგრამებზე, მაგრამ დავაკონკრეტებდი, მიდგომა როგორი იქნება. ანუ
საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა რესოციალიზაცია და მოსახლეობა საკმაოდ დიდი არის და ეს თანხა უნდა დაიხარჯოს ჩემი აზრით ისეთ პოლიტიკაში, რომელიც ეფექტურობაში მეტანება თვითონი დარწმუნებული. მიდგომა როგორ იქნება, ეს იქნება evidence based policy და თუ იქნება როგორ აპირებთ ამის უზრუნველყოფას ესეთი იყოს, ჩატარდეს საპილოტო პროექტები, ჯერ პროგრამები, ჯერ თუ საერთაშორისო გამოცდილებას გააზიარებთ ასე შემდეგ. და აქვე მინდა გირჩიოთ, რომ ეს თუნდაც საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება არ არის ყოველთვის საუკეთესო გზა, იმიტომ რომ სპეციფიკურ კონტექსტში სხვადასხვანაირად მოქმედებს სხვადასხვა პოლიტიკები და რესოციალიზაციის უამრავი პროგრამა არსებობს, ყველა არ მუშაობს და კონკრეტულად დამოკიდებული და ეს დამუშავებული თემა თუნდაც იქნება გამომდინარე, როდესაც ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკაზე საუბრობთ, თეორიულად არ არის გამორიცხული, რომ აი ეს საშინელი მდგომარეობა, რომელიც ციხეებში იყო, ძალიან არაპოპულარული მოსმენით, მაგრამ მაინც ვიტყვი. გარკვეული შემაკავებელი ფაქტორიც იყო და იმისათვის, რომ უზრუნველყოთ ის, რომ აღარ დაბრუნდეს ის ხალხი, ჰუმანური მიზეზების გამო აღარ დაბრუნდეს, ალბათ ამით ახსოვს, რომ რესოციალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია. აქ დავამატებდი, შეიძლება ეს მარტო თქვენი უწყების პრეროგატივა არ იყო და ითანაშოროთ მაგალითად სამინისტროსთან, მაგალითად თუ კი რა მუშაობს საერთოდ დანაშაულის პრევენციაში, ეს არის CCTV-ებიდან კამერების დაყენება, რაც შეიძლება ბევრი ქუჩებში. ამას მოგიწევთ, თუ შეიძლება სამისლოს გადაეცეთ, ამაზე უამრავი კვლევები არსებობს და დადასტურებულია, რომ ყველგან თითქმის გაცილებით ამცირებს დანაშაულის რაოდენობას და ეს თუნდაც იმ ამნისტირებულთან მიმართებაში იქნება მაგალითად. მადლობა, კიდევ ერთი შეკითხვა, ჩვენ კიდევ ერთი როგორ შეკითხვა დავუსრულოთ. ლევან გაუნდა ხალხმოძებნები ბოდიშვილი კონფერენციაზე მოვიწყდა გამოდიოდ პირველ რიგში დოქტორის სამითე მაგაც იყო მაგალითი იმისა რომ პოლიტიკური ნებას შეუძლია ენდენსაურის სისტემა შეცვალოს წამების ინსტრუმენტიდან ტრანსფორმირდეს იზოლაციის ინსტრუმენტად, თუმცა რესოციალიზაციის კუთხით თუ შეძლებს ეს სისტემა დაგუბრუნდა ჯერს გადადგოს ეს მომავალში თქვენზე დამოკიდებული. მეც რესოციალიზაციის თემა მინდა გავაგრძელო. ჩემთვის საინტერესოა ის პროგრამები, ზოგადად ითქვა, ციხეებში დასაქმების პროგრამებთან დაკავშირებით ბუნებრივია გეთანხმებით, რომ GDP-ის ზრდაში ციხეებში გახსნილი საწარმოები მნიშვნელოვან როლს ითამაშებს, მაგრამ რესოციალიზაციის თვალსაზრისით ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია. იმიტომ რომ ის რევოლუციური სტატისტიკა, რაც თქვენ წარმოადგენთ, და მართლაც რევოლუციურია ციფრებში გამოხატული, ამას ორი მხარე აქვს. პირველი მხარე ეხება იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოდის ქუჩაში და საზოგადოებაში ბუნებრივად ჩნდება საფრთხეების შესახებ ეჭვები და მოლოდინები და მეორე, ამ სტატისტიკას შენარჩუნება უნდა, ხო? თუ რასაც ქალბატონი ნადია ბრძანება შებრუნების ტენდენცია შეუცვლელი სახე მიიღო, რეალურად ჩვენ ამ სტატუს კოს ვერ შევინარჩუნებთ. აქედან გამომდინარე, შეგიძლია თქვა კონკრეტულად არის თუ არა პროგრამები, რომელიც პენიტენციალურ სისტემაში დასაქმებაზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ამ 2 წლის წინ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ, ძირითადად ესენი იყვნენ ბიზნეს ასოციაციები, მცირე ბიზნესის სფეროში მუშაობენ ასოციაციები, კონკრეტული წინადადებებით მიმართეს საჯარიმოების დეპარტამენტს მსგავსი ტიპის პროგრამის განხორციელების უზრუნველყოფის სახით. ეხლა როგორ არის? თქვენ ისევ რეჟიმში ხართ, რომ ელოდებით სამოქალაქო საზოგადოებისგან, ბიზნესებისგან კონკრეტულ ინიციატივებს, თუ აპირებთ შექმნათ კონკრეტული პროგრამა, რომელიც აი სწორედ ამაზე იქნება ორიენტირებული. და რას დაეფუძნება ეს პროგრამა, რაზე იქნება ორიენტირებული? რა მეთოდ, რა მოდელს აირჩევთ? ბიზნესი შექმნის სამუშაო ადგილს პენიტენციალურ სისტემაში თუ სახელმწიფო თავად იქნება გენერატორი აი ამ სამუშაო ადგილებს. დიდი მადლობა, რომ ვფიქრობ დროში მანდ შეზღუდული ერთი შეკითხვაც თეამსაშვილი, ბაშანამოსა და ფსიქოლოგი. მაქვს ესეთი შეკითხვა ბატონ არჩილთან. როგორც ჩემთვის ცნობილია, 1 ოქტომბრამდე ციხეებში პატიმრები თავისი დანაშაულის მიხედვით კატეგორიებად არიან დაყოფილი. ანუ შერეულად მძიმე დანაშაულის უდიესება არ ხდება. და ეს რამდენად მოხდება? მე ვფიქრობ, რომ კატეგორიებად დაყოფა მათი ძალიან პრინციპულია. ვფიქრობ, თუ შეიძლება რომ გაეწიეს ამ გავწევთ ამას ესეთად ყურადღება დაუთმეთ და კიდევ ერთი ჩემთვის როგორც ექიმისთვის ჯანმრთელობა ყველაზე ღირებული ადამიანის როგორც
სიცოცხლე და ეს კონვენციით არის განსაზღვრული ხომ ამის უფლება, ჯანმრთელობის უფლება და პირადად მე ვთვლი რომ ჯანმრთელობის დაკარგვა ყველა ის სასჯელზე მეტია, ვიდრე ნებისმიერი დანაშაულისთვის იხდის ნებისმიერი პატიმარი და რამდენად არის განსაზღვრული ან არის დადგება თქვენ დღის წესრიგში, რომ სახელმწიფოს პასუხისმგებლობა დადგეს დღის წესრიგში. პირადად ჩემთვის როგორც ექიმისთვის ისეთი ქრონიკული დაავადება, როგორც შიცი, ტუბერკულოზი, ჰეპატიტი, ნებისმიერი თუნდაც მძიმე დანაშაულისთვის, ხო, იმ სასჯელზე მეტია და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს განსაზღვრული და მორალურად თუ არა, სახელმწიფო ბოლომდე, სიცოცხლის ბოლომდე უნდა იყოს ვალდებული. ეს ადამიანური და ჩვენი საზოგადოების ჰუმანურობის მაჩვენებელია და ავასთან ერთი ინფორმაციის ჩაწყობილება Thank you very much. Is the media here? Hope not. To the minister, to the minister, I have a question for you. Your government has actually admitted, obviously, that this crime committed against previous prisoners, right? Does that mean that the prisoners now that were released can sue your government for the crime committed by the previous government? Theoretically, yes. Yes. Are they doing that now? Some of them, I have some evidence that some of the people still they are released. Thank you. That's my question. Okay. მადლობ პირველ რიგში ამ ხელა ინტერესისთვის როგორც ხედავ მაინც საჯელოსნობის სისტემა რჩება ინტერესის საგნად მე პირადად კონკრეტულად განცდა რომ ამ სისტემაში წარმატებული საუბარი და ისო საჯელოსნობის სისტემა არის ყველაზე წარმატებული რაღაც დროს ეს დასრულდება იმიტომ ქვეყანა ნამდვილად ახლა მარტო საჯელოსნობის სისტემის ფონზე თავის წარმატებებს ვერ დააშენებს იმედი მაქვს რომ მომავალ დღეებში 10 წლის შემდეგ უკვე უფრო ეკონომიკური პორტფელი, თავდაცვის პორტფელი და სხვა სამინისტროები წამოვიდნენ წინა პლანზე, იგივე სასამართლო სისტემა და ასე შემდეგ. დღეს უნდა ვაღიაროთ, რომ იმის გამო რაც ხდებოდა ამ სისტემაში ყურადღება და ინტერესი არის ძალიან დიდი, ამიტომ მე ვეცდები ეს ინტერესი მაქსიმალურად დავაკმაყოფილო. დავიწყოთ ქალბატონის ერთი შეკითხვა და საინტერესოა მონაცემების შესახებ, რომელიც ამ სისტემაში ინახებოდა. ჩვენ გვაქვს მონაცემთა ბაზი, სადაც აღწერილია ყველა მსჯავრდებული და ძირითადი ინფორმაცია მათ შესახებ, მაგრამ ამის გარდა არსებობს საჯელოსნობის სისტემებში ეგრეთ ოპერატიული ინფორმაცია, რომლის საფუძველზეც ხდება მსჯავრდებულების კატეგორიებად დაყოფა, მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ძალადობის აღკვეთა შიგნით სისტემაში. ეს რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია არის საიდუმლო, შეიცავს ბევრი პირადი ინფორმაცია, საიდუმლო ინფორმაცია, რომელიც ხელმისაწვდომი არ უნდა იყოს საჯაროდ, მაგრამ ასე უნდა ვაღიაროთ, რომ ბევრი ასეთი ინფორმაციის შეგროვება წარსულში კანონდარღვევით ხდებოდა, თუმცა ასეთი ეს ოპერატიული სისტემა, ოპერატიული ინფორმაცია იყო მაინც ტრადიციულად საჯელოსნობის შიგნით, სამწუხაროდ ჩვენ როდესაც ჩავიბარეთ სამინისტრო ეს ოპერატიული ინფორმაცია მთლიანად გამქრალია, დავიწყეთ ნულიდან, არ ვიცოდით რომ ჭარბებულს ვისთან ქონდა დაპირისპირება პირადი, ძალიან საფრთხეა რომ ჭარბებული გადაკავს ანმე, შესაძლოა მას ვიხდება რაღაც კრიმინალური ბანდა, რომელიც ჯურისდიების სადაც მისი მოკლა ან დასახიჩება ასე შემდეგ. ამიტომ ამ ოპერატიული ინფორმაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად, უკვე სწორად არის შეგროვილი კანონის დაცვით და სწორად არის გამოყენებული ამ სისტემის სამართალად. ეს ინფორმაცია გამქრალია, ზუსტად ამის გამო ჩვენ შეგვექმნა ძალიან ბევრი პრობლემა ამ სამი თვის განმავლობაში და მოგვიდა თქვათ აი ამ კავშირების, აი ამ კანონზომიერებების დადგენა და გარკვეულწილად მათი გათვალისწინება შემდეგ მართვის პროცესში. რაც შეეხება სამოქალაქო ჩართულობის გაუმჯობესებას, მე პირადად 2 წლის განმავლობაში მუშაობდი USAID პროგრამაში, რომლის მთავარი მიზანიც იყო სამოქალაქო ჩართულობის, დემოკრატიული ჩართულობის უზრუნველყოფა, ალბათ თქვენ გახსოვთ ყველას ეს 10 დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ქვეყანაში, სადაც დღესაც კი ამ ცენტრების კალენდარი არის დატვირთული ძალიან და ვის თუ არა მე ძალიან კარგად მესმის, რა სარგებელი შეიძლება მიიღოს სახელმწიფომ და გადაწყვეტილების მიღებებმა სამოქალაქო ჩართულობით. როგორ კეთდება ეს სამოქალაქო ჩართულობა? საერთოდ უნდა პირველ რიგში არის ნების ამბავი, ნება უნდა არსებობდეს, ჩვენ ეს ნება გვაქვს,
და ყველა კონკრეტული ცვლილება, მაგალითად იგივე ჯანდაცვის რეფორმის სტრატეგიის შემუშავება, იგივე აქტივობის კომისიის განახლება, დებულების განახლება და დაავადებათა ჩამონათვალის განახლება, იგივე ციხეებში ფსიქოტროპულ მედიკამენტებზე დამოკიდებულების შემცირება. Am კუთხით და კიდევ შემიძლია ეს სია გავაგზავნო, ამ ყველა კუთხით რა გადაწყვეტილებები და პაკეტები ჩვენ შევქმნით, უნდა ვთქვა, რომ 80% ეს გაკეთებული საქმე სამოქალაქო საზოგადოების ექსპერტები და ორგანიზაციების მიერ, რომელიც იკრიბებოდნენ ჩვენ სამინისტროში, ჩვენ უბრალოდ მათ უსმენდით, ვაგროვებით ამ იდეებს, აზრებს და დასკვნებს და შემდგომში ვითვალისწინებით კონკრეტული დოკუმენტების შემუშავებით, კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებით. მე ვფიქრობ, შესაძლოა რაღაც მცირე პრეტენზიები დღეს კიდევ რჩება, მაგრამ იდეალური გათვალისწინება უყურების და კრიტიკის არ არსებობს, მიღწევა და ეს უნდა გითხოთ იმ სამოქალაქო ორგანიზაციებს, რომლებიც ჩვენ შეფასებით იყვნენ დაკავებული და დღესაც არიან, ნახავთ ამ შეფასებებში, ისინი გეტყვიან, რომ დღეს ეს თანამშრომლობის ხარისხი არის გაცილებით მაღალი, და ვცდილობთ შევინარჩუნოთ ეს ნიშნები. ამის ინსტიტუციონალიზება როგორ მოხდება, ამის მიჩის ამაზე პასუხის გაცემა, შეიძლება თქვენ გაქვთ იდეები და სიამოვნებით დაგეკითხებოდით ამასთან დაკავშირებით. რეაბილიტაცია და რესოციალიზაცია, რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია, გამოსწორება საზოგადოებაში დაბრუნება, ეს არის ის სიტყვები, რომელიც მედიაში, საზოგადოებაში და ჩვენს ფიქრებში არის ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს და მართლაც ეს შემთხვევით არ ხდება ეს. ეს არის პირველი საჭიროება დღეს და უნდა ვთქვათ, რომ რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის რაღაც წყობრი მეინსტრიმი შექმნა, ეს არ არის ის, რაც შეიძლება 2-3 თვეში მოხდეს, ამ კუთხით საქმიანობა დაწყებულია, მაგრამ სამწუხაროდ პირველი 3-4 თვის განმავლობაში სამინისტრო მთლიანად იყო გადართული იმ ცეცხლების ჩაქრობაზე, იმ კრიზისების მოგვარებაზე, რომელიც სისტემაში არსებობდა, ალბათ მედიითაც თქვენ ბევრი კრიზისი ნახეთ, იქნებოდა ეს რაღაც ციხეების ადმინისტრაციებთან მჯავრებულების დაპირისპირება თუ ასე შემდეგ. და ერთის მხრივ სისტემა გახდა უფრო ადამიანური, ლიბერალური და ადამიანის უფლებების დარღვევებზე სენსიტივი მოიმატ, მეორეს მხრივ ჩვენთვის ეს ბევრად მეტი რესურსების ასე ვთქვათ, ხარჯვას დაუკავშირდა იმ კუთხით, რომ მჯავრებულებს ამ ბევრად მეტი საჭიროები დღეს ისინი საუბრობენ და ხმას იმაღლებენ ბევრი ისეთ რაღაცაზე, რაც ადრე წარმოუდგენელი იყო პრინციპში ამაზე ან საჭირო დაწერა ან რაღაც პრეტენზიის დამყარება და ჩვენ გვიხდება აი ამ პროცესზე რეაგირება, რაც ბუნებრივია მოითხოვს ადმინისტრაციულ რესურსს, მოითხოვს დროს, ამიტომ დღეს რაღაც თავს ვერ მოვიწონებ სამინისტროს სახელით, რომ რეაბილიტაციის და რესოციალიზაციის კუთხით რაღაც ესეთი მეინსტრიმია შექმნილი. წარსულში და დღესაც რა თქმა უნდა არიან ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ახორციელებენ სპორადულ ინიციატივებს, მაგრამ ეს არის სხვაში წვეთი და ეს ბუნებრივია ვერანაირად სურათს ვერ შეცვლის. და მათი წახალისებას რომ მოვახდინოთ, თქვათ, მთელ მოთხოვნას ისინი ვერ დააკმაყოფილებენ. მე შემიძლია დღეს ვთქვა, რომ რამდენიმე თვეში ჩვენ წარმოვადგენთ უკვე მენიუს, რომელიც იქნება ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაზე და რესოციალიზაციაზე ორიენტირებული და კონკრეტულად საზოგადოებას გავაცნობთ იმ სერვისებს, რისგან ეკვასაც ჩვენ ვაღიარებთ. ეს არ იქნება ჩვენს მიერ მოგონილი განმავლობი და ბატონს ვთქვათ, არ იქნება ესე copy-paste საერთაშორისო გამოცდილებიდან, ბევრი რაც იქ მუშაობს, აქ არ მუშაობს, მაგალითად ინდივიდუალური თვითდახმარების ჯგუფები პოპულარულია მთელ დასავლურ სამყაროში, როდესაც პრობლემული ნარკომანები, დამნაშავეები და ტრამატიზებული ადამიანები იკრიბებიან დარბაზში და ერთმანეთს უყვებიან ამ პრობლემების შესახებ. ეხლა ჩვენ ამაზე საუბარი დავიწყეთ ციხეში, ავტორიტეტებმა ჯერ სიცილი დაიწყეს და მე დანარჩენებს უწევს, რომ ამაში გარგაბედოთ, ჩარევათ და ყველას დაგცინებთ და ჩვენს გვერდით ვეღარ გაჩერდებით. ანუ რეალურად სხვა კულტურული კონტექსტია, ამასაც შეიძლება მომზადება თუ რა ჩარევები შეიძლება შესვა, რა თქმა უნდა, მომავალში შეიძლება ამაზე ფიქრი, მაგრამ კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. ეხლა წლების განმავლობაში ციხეებში პრეზერვატივები არ შედიოდა, არც შპრიცების გაცვლის პროგრამა არ იყო, ითვლებოდა, რომ ჩვენ გვაქვს ნარკოტიკებისგან თავისუფალი ციხე, მაგრამ შეკითხვას არავინ არ უსვამდა ვის ფასად. და წელს პირველად იანვარში ჩვენ შევიტანეთ კორდონები ყველა ციხეში, სადაც ანონიმურად უფასოდ არის ხელმისაწვდომი. რა იყო რეაქცია? ალბათ ვერავინ ვერ მოიფიქრებთ, რა იყო რეაქცია? იყო ის, რომ ციხის ადმინისტრაციები იქ შემთხვევაში და სხვა თანამშრომლები ეკავდნენ და მეკითხებოდნენ ეს კორდონები მათთვის არის თუ ანუ აი ეს არის
რეალურად იმღებლობა ამ ცვლილებების მიმართ არ არის ისეთი, როგორც ჩვენ თქვა წარმოვიდგენია უნივერსიტეტში სწავლობთ მენეჯმენტში, სხვადასხვა მიმღებლობა არსებობს სხვადასხვა დონეებს შორის, შეიძლება მენეჯმენტი ძალიან ამბიციურია და ინოვაციებზეა მორგებული, მაგრამ ეხლა იგივე სამედიცინო ერთეულებს ტელეფონები რო დავუდგათ, ეს პრობლემა არა და როგორ წარმოვიდგენთ ჯანმრთელობის სამსახური კომუნიკაციის გარეშე წელებს არ დანდეს თქვა წელიწადს, ხო? მეორეს რომ ამ ტელეფონების შეტანა დღეს არის ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ ექიმებზე მე იქნება დიდი ზეწოლა ჯანმრთელობის მხრიდან და შეიძლება ეს ტელეფონები ვიღაცამ გაიტაცოს, ვიღაცამ შეთქმულების ამ პუნქტისთვის გამოიყენოს. ეს არის რეალობები, ყოველთვის არის pros and cons, როგორც იტყვიან და ამათი აწონდაწონოში თქვენ ალბათ გვერდით ფულს ჩვენ. ეს არის რეალურად ჩვენი სისტემის ამოცანა, რომ უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი ამ ბალანსის ხარჯზე. რესოციალიზაცია ძალიან მოკლედ კამერების დაყენებაზე ქუჩებში ხარ ნიჭის დღეს მე კომენტარის გაკეთება, მაგრამ ამაზე კვლევები არსებობენ, ამბობ დაგეთანხმებით თუ აქვს ამის ეფექტი. დასაქმება რესოციალიზაციის თემაზე ხალხი მემარჯვენეების მხრიდან იყო შეკითხვა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. კიდევ ერთხელ ამბობ, ამ ადამიანების ესე გათავისუფლება 10,000 ადამიანის რა თქმა უნდა არის პრობლემა და მეც ხშირად დღეს მესმის საჩივრები მოქალაქეებისგან, რომ ეს ადამიანები უკვე დგანან სადღაც ქუჩებში ბიჭებზე, ან 5 ლარის მოთხოვნით აკითხავენ მცირე მეწარმეებს და ასე შემდეგ, მე ვიცი რომ შეიძლება ბევრი თქვენგანი შეწუხებული ამ ფაქტით, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ როგორც თავის დროზე ფსიქიატრიული დაწესებულების დახურვა დავიწყეთ საბჭოთა დაწესებულებების ომბუდსმენის აპარატმა, სადაც ადამიანებს იყვნენ გუღის პირობებში და პრინციპში წამების ტოლფასი იყო, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ეს მაშინაც იყო კრიტიკა, რომ რატო გამოუშვით ეს პაციენტები გარეთ. მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს ხალხი, ეს ტრაუმატიზებული ხალხი, ეს დაზიანებული ხალხი, რომელიც სჭირდება რესოციალიზაცია, ჩვენი საზოგადოების ნაწილი და მე ალბათ კარიერებაში არ ჩამოვმართოთ, რომ ჩვენ საზოგადოებაც რაღაც ხელში უნდა გავიღოთ ამ 1 წლის მანძილზე, სანამ ქვეყანა შეძლებს მათი რესოციალიზაციას და სოციალური დაცვის მექანიზმების შექმნას. ჩემი მასწავლებელი მეუბნებოდა, რომ ნოლს მივუმატოთ, ნოლი არის ყოველთვის ნოლი, ეს რაღაც ნოლს რაღაც თუ არ დავუმატეთ თითოეულ მაგას, თუ არ გავედეთ რადგან შედეგს ვერ მივიღებთ. ყველაზე მეტი უნდა გაიღოს სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს ვალდებულება, მაგრამ მე უბრალოდ გიხსნით მოცემულობა იყო ესეთი, რომ ეს ადამიანები კიდევ 1 წლის 2 წლის განმავლობაში 24,000 კაციან ციხეში ეწამებიან, კარგავენ ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, მათ შორის 800-მდე ჭარბებულია გარდაცვლილი ბოლო 6 წლის განმავლობაში, აქედან 7-9% არის გარდაცვლილი ძალადობის შედეგად, დანარჩენები სხვადასხვა დაავადებებით. აი ეს იყო მოცემულობა. მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამას ჯობია, რომ ეს ადამიანები იყვნენ გარეთ, შეიძლება საზოგადოება მეტად შეწუხდეს, კრიმინალით შეიძლება ცოტათი მოიმატოს, მაგრამ ეს პრობლემები დარეგულირდება 100%-ით დარწმუნებული ვარ. კატეგორიებად მოხდება თუ არა დაყოფა მსჯავრდებულების, იყო შეკითხვა, გარკვეულწილად ისინი უკვე არიან დაყოფილი კატეგორიებად, მაგრამ აქ არის მეტი კატეგორიები, ვიდრე თქვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, გარდა იმისა, რომ არიან ქალები, არასრულწლოვნები და მამაკაცი მსჯავრდებულები, ამის გარდა კიდევ ბევრი კატეგორიაა, იგივე დანაშაულის ჩადენის ნიშნით, იგივე კრიმინალური კავშირების ნიშნით, რომელთა დაშორიშორებაც არის საჭირო და იგივე თქვათ, თუნდაც ეს არის დღეს რეალობა, მაგრამ ეს არის ეს უნდა ითქვას, უნდა იცოდეთ რომ მოუწყობა კოლეგებმაც, რომ ასევე აქ ხდება სექსუალური უმცირესობების დაშორიშორება სხვადასხვა მიზნებიდან გამომდინარე. მე მინახავს სხვადასხვა ევროპაში ბევრგან ეს ასეა, მაგრამ მაინც საქართველოში ეს ჯგუფი გაცილებით სტიგმატიზებული იყო და გაცილებით უფლება დარღვევის კონტექსტში იყო მოთავსებული, ვიდრე ოდესმე და მათ იყენებენ ბევრი მანკიერი პრაქტიკისთვისაც. ვინ ანაზღაურებს ჯანმრთელობის დანაკარგს, ვინ გადაიხდის იმ სიცოცხლეების საფასურს, რომელიც დაიკარგა, ეს არის კარგი შეკითხვა. მე არანაირად ვთქვათ ისტორიის დაჭრას არ ვაპირებ, როგორც საჯარო მოხელი და არ ვაპირებ მათთან ეს თავის მართლებას ვერ მოხდა მაშინ და ახლა სხვა რეალობაა, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა აქვს ამ მთავრობას, ისევე როგორც ჩვენ ქცევებზე პასუხისმგებლობა ექნება შემდეგ მთავრობას, სახელმწიფო ეს არის უწყვეტი პროცესი და ისტორიულ შეცდომებზე პასუხისმგებლობას იღებენ შემდეგი მენეჯმენტები, შემდეგი მთავრობები, ეს არის ბუნებრივი, ამით ევროპაში გვაქვს არაერთი მაგალითი ისე.
ამიტომ ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში ვაპირებთ ამ პასუხისმგებლობის აღებას და რა არის ეს პასუხისმგებლობა? ციხეში დავიწყებთ თქვა ცეჰეპატიტის მკურნალობას, ტუბერკულოზს მკურნალობთ ციხეში, აივ ინფექციაზე და კოინფიცირებულ ცეჰეპატიტზე არის დღეს უნივერსალური დაფა ციხეში, მაგრამ ჯანმრთელობის სამინისტროსთან ერთად მუშაობთ, რომ გათავისუფლებულმა ადამიანებმა და უკვე დღეს ეს არის რეალობა, ტუბერკულოზი იგივე სტანდარტით ქალაქში არის ხელმისაწვდომი, აივ ინფექციაზე მკურნალობა იგივე სტანდარტით ქალაქში არის ხელმისაწვდომი და უკვე უნივერსალურ დაზღვევაზე გადადის ჯანმრთელობის სისტემა, როგორც მოისმინეთ, ამ ადამიანებს ექნებათ ჯანმრთელობის სერვისები ქალაქში ხელმისაწვდომი. მოახერხებენ თუ არა ისინი ციხეში დაკარგული ჯანმრთელობის დაბრუნებას, ეს ალბათ არის ისტორიული შეკითხვა, ამას მე პირადად გონია, რომ ვერ მოახერხებენ, იმიტომ რომ იმდენად უმძიმესი პათოლოგიები, იმდენად სერიოზული დაზიანებით გავიდა ეს ხალხი და მე პირადად ვარ კომისიის წევრი, რომელიც თავისუფლებს ეს კატეგორიას მოწყალების საფუძველზე ძიმედ დამოკიდებულ ჯანმრთელებს. აქ არის საუბარი კომპლექსურ პრობლემებზე, რომელთა აღდგენაც და უკან დაბრუნებაც არის შეუძლებელი. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს აქვს კანონიერი უფლება, რომ იმართოს სასამართლოს, თუნდაც ადგილობრივ ან საერთაშორისო მოითხოვონ ამ ზიანის ანაზღაურება, დარწმუნებული ვარ, სასამართლო მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას, თუმცა ამას სჭირდება დრო, მონდომება და ეს ევროპაშიც ეს ვთქვათ სტრატეგიული სამართლის წარმოების საგანია, თუ პრეცედენტული სამართლის ასე შემდეგ, მასობრივად ესე ვთქვათ, არ მგონია რომ კოლექტიურად მოხდეს ამ ადამიანების რაიმე ზიანის ანაზღაურება, ყოველ შემთხვევაში მე არ ვქობ ინფორმაციას ამის შესახებ. გმადლობ კიდევ ერთხელ და დარწმუნებული ვარ კიდევ მოგვეცემა საშუალება, სამშაბათს ქუთაისში მივიდივართ USAID-ის ოფისში და იქ გვაქვს დისკუსია ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების ველოდებით მწვავე შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ გადაწყვეტილება ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ მოგონი სოფლის მეურნეობას ასაუბროთ რაღაც ჩიბში. პირველ კითხვაზე მინდა მონაცემების დაკარგვაზე მინდა გითხრათ, რომ მონაცემები დაიკარგა ძირითადად ისევ და ისევ კამერის ჩანაწერები, რომლებიც ინახებოდა არა ადგილებზე, არამედ დეპარტამენტში, ძირითადად დეპარტამენტში, არა სამინისტროში, საჯარისფრების დეპარტამენტში. საჭიროა ამნისტიაზე ამას აინერი გავლენა არ მოუხდენია, იმიტომ რომ ეს იყო ჩვეულებრივად აღიარება როგორც საწყობი გაქცევა. თუმცა ამას ძალიან დიდი გავლენა ექნება გამოძიებაზე, იმ საქმეების გამოძიებაზე, რომლებიც ახლა და მე აქაც ძალიან პესიმისტი ვარ, არ მგონია რომ ძალიან ბევრი ეს საქმე მიყვანილი იქნება ჭეშმარიტებამდე, იმიტომ რომ ელემენტარულად მტკიცებულებების შეგროვება იქნება გაძნელებული თუ შეუძლებელი არა, იმიტომ რომ იქნება ერთი ადამიანის რამდენიმე ადამიანი ჩვენება რამდენიმე წინააღმდეგ. Nacelaba მონაცემებს ახლა ვინგვისთან არის დაპირისპირებული და ასე შემდეგ ეს ინახება ყველა დაწესებულებაში ადგილზე პირად საქმეში არის ჩართული ეს მონაცემები და თუ ძველი თანამშრომლები მოიდომებენ სრულად თანამშრომლობას არ არის არანაირი პრობლემა რომ გადაყვანისას ან მიღებისას პატიმრის პროფილი განსაზღვრული მეორე არის როცა შეგნებულად ვიღაცა რაღაცას არ ამბობს და სხვათა შორის ძალიან ბევრი ინფორმაცია რომელიც დღეს ითვლება საიდუმლოდ ჩემი აზრით დღევანდელი სტანდარტებით ან ამავდროულად სტანდარტებით საიდუმლოდ არ უნდა ითვლებოდეს. მაგალითად, ამასთან მომთხოვე ინფორმაცია, რატომ იქნა გადაყვანილი ერთი ადამიანი, რამდენიმე ადამიანი ღია სისტემიდან დახულზე და მომწერეთ რაღაცა ძალიან მოვიდა საზეიმოდ კონვერტი, ზოგადად წერა საიდუმლო, ასე შემდეგ მარტო ჩემი სახელი ეწერა და ამიტომ ჩემთან შემოდანის კანცელარია და გავხსენდა იქ ეწერა რომ ეს პიროვნება არიან გულდული თუ რაღაცა კრიმინალური მენტალიტეტის დაპირისპირებული იყვნენ ვიღაცებთან ამის გამო მოხდა მათი გადაყვანა დახურულ დაწესებულებაში. იგი ეკითხებით ხა ისთვის არის ეს საიდუმლო იმ ადამიანისთვის ვისაც ეს ეხება თორე შორის რამდენიმეზე არასწორად ეწერა იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ეს ასე არ იყო. ხა მე რო ვიყო ის ადამიანი მე მენდომება გადაწყვეტილების გასაჭიროება მაგრამ ამის საშუალება არ მექნება იმიტომ რომ მე ამაზე ჩემზე ინფორმაციაზე ხელი არ მიმიწვდება, იმიტომ რომ ეს არის საიდუმლო. ეს არის დაუშვებელი და ეს აქ საუბარია. არ არის უბრალოდ ცელი თემა, თუმცა კითხვა იყო ძალიან კარგი. რისკების გაანალიზებაც რაც შეეხება მე შტაბიჭირება დამჭა რომ რისკების გაანალიზება ამის კანონის მიღებისას არ მომხდარა. ახლა მინდა გითხრათ რომ ეს კანონი ჩემი აზრით იყო ძალიან დადებითი მოვლენა და ერთ-ერთი იშვიათი გამოსავალთაგანი, აი
კატასტროფული სიტუაციიდან, თუმცა შეიძლებოდა 1-2 თვე მოწდა და უფრო კარგი კანონის მიღება, ამ კანონს აქვს ძალიან ბევრი ხარვეზი და ასევე გადაწყვეტილება სასამართლოებიც ვერ აუვიდნენ, იმდენად სწრაფად წავიდა პროცესი და ძალიან ბევრი გადაწყვეტილება გასაჩივრდა ზუსტად იმიტომ, რომ ეს პროცესი მოხდა დაჩქარებულად, პოპულისტურად და გაუაზრებლად. შესაბამისად, და რატომ გეუბნებთ, ამისგან პირველი მოსმენით მიღებული იყო, როცა დაიწყეს დათვლა, რამდენი კაცი გამოვიდოდა ამ კანონის შემდეგ ციხიდან. ეს არის დაუშვებელი, ასე არ უნდა მოხდეს, თუმცა პოლიტიკოსებს თავისი მოსაზრებები აქვთ და ისგების ანალიზება არ მოახდინეს. ჰეპატიტის სტატისტიკა, ნუ ავიღებ ჩვენ თავზე მის მტკიცებას, რომ მხოლოდ რამდენიმე 10%-ამდე რამდენიმე იმიტომ რომ 20%-ს ანამნეზით, ანუ საკუთარი მონაცემებით აქვს 80%. რა თქმა უნდა, ასე არ იქნება და ალბათ სრულყოფილი სკრინინგის პირობებში 80-მდე არავა, მაგრამ 20%-ს ალბათ ბევრად გადააჭარბებს. თუმცა ეს არის ისევ და ისევ გამოკვლევების დიაგნოსტიკის პრობლემა, სანამ როგორც სტუდზე მოხდა, არ მოხდება სრულყოფილი და სრული სკრინინგი და დიაგნოსტიკა C ჰეპატიტის დაავადებულების, მანამდე რაიმე პროგრამის შემუშავებაზე მე მგონი ნაადრევია საუბარი და აქ მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერ ჯანდაცვის პრობლემაზე პენდენციურმა სისტემამ უნდა ითანამშრომლოს კი არა და ეს წამყვანი როლი უნდა ჰქონდეს სახელმწიფო ჯანდაცვას, ანუ ჯანდაცვის სამინისტროს. სხვანაირად ეს იქნება ისევ და ისევ რაღაცა ლოკალიზებული და არაეფექტური ღონისძიებები. რეაბილიტაციაზე და რესოციალიზაციაზე რა იგეგმება ჩემზე ბევრად კარგად იცის, თუმცა დღემდე ეს ყველაფერი კერძო ინიციატივად რჩებოდა და უბრალოდ იყო მიბმული რაღაცა გრანტის მოპოვებაზე და ასე შემდეგ და იყო ძალიან არაეფექტური უხარისხო, რა თქმა უნდა, 15 ჯარდებული საერთოდ ხოლმე 3000-იანი ციხიდან და მიითვლებოდა პროექტი არის წარმატებული არ იყო ასე. რამდენად ხდება და მოხდება პატიმრობის დაყოფა კატეგორიებად, ჩემი აზრით და ჩემი აზრი არ არის მხოლოდ ამას ციხის ევროპული წესები და ყველანაირი წესები და სტანდარტები მიგვითითებს, რომ მხოლოდ დანაშაულის მიხედვით ესე რაღაც ავტომატურად არ უნდა მოხდეს ადამიანების დაყოფა კატეგორიებად. რა თქმა უნდა, ეს კატეგორიებად დაიყოფიან იმის მიხედვით, ვინმესთან არის დაპირისპირებული ეს მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეხლა როგორც არის 10 წელიწადი გოწვის ჯიბი ავტომატურად ხდები დახურული რეჟიმში და რატო კაცმა არ იცის, ასე რა თქმა უნდა არ უნდა იყოს და ზუსტად ინდივიდუალური გეგმა სასჯელის მოხდის, როცა იარსებობს, იქნება ერთ-ერთი მიმართულება იქნება ეს, რომ როგორც სხვა ქვეყნებში, ყველაზე წამყვან ქვეყნებში ალბათ განისაზღვროს პიროვნებიდან გამომდინარე, რამდენად საშიშია ეს ადამიანი სხვებისთვის, რამდენად შეუძლია ზიანის მიყენება სხვისთვის თუ იქნება ღია სისტემაში, რამდენად შეუძლია თავისი ახლობლისთვის ზიანის მიყენება თუ შეხვდება შუშის გარეშე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რისკები უნდა იყოს შეფასებული, უნდა იყოს ხელმისაწვდომი ამ ადამიანისთვის და მისი ადვოკატისთვის და ამ ყველაფერზე უნდა მოხდეს დისკუსია და განსაზღვროთ, თუნდაც დაიწყოს დახურული რეჟიმით, რომ ნელ-ნელა უფრო რბილ რეჟიმზე გადავისვით. ხო. ძველი მთავრობის დანაშაულზე ახალ მთავრობას არა, ეს სახელმწიფო აგებს პასუხს საკუთარ დანაშაულზე და სახელმწიფო როგორც არჩევნა უკვე თქვა, ერთია და მთავრობები იცვლება, მაგრამ სახელმწიფო უნდა დაარჩეს და მან პასუხი უნდა აქვს ყოველთვის იმაზე, რაც გააკეთა. და კამერებზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა, რომ კამერები ქუჩებში ძალიან ძლიერ თემაზე დავიწყებთ. არა, ძალიან მოკლედ. ქუჩებში არ ვიცი, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მედია მას მიაწვდომს და რა ვიცი დისკუსიის თემა გახდება. აი შეიძლება ციხეს დღემდე მე არც ერთი ჩანაწერი კამერის ციხეში გადაღებული მიუხედავად მათი სიმრავლისა თუ ფილმი თუ ხილავი არ მინახავს. და ძალიან დიდი იმედი მაქვს და ვიჯერა რომ ეს გამოსწორდება ადმინისტრაციის პირობებში და ეს იქნება მთავარი, როგორც ხალხეთმა კოლეგამ ნიუ-იორკის მერის მოადგილემ გითხრა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი ცდილება იმისა, რა მოხდა. ძალიან დიდი მადლობა. One thing to say. This is I have a worry for you.
that the pendulum swings too far. And you know, one of my favorite sayings in government is the perfect is the enemy of the good. And I wasn't there, so I don't know how the decisions were made about the release and why, but it was pretty clear from the election that the public did not want to tolerate what was going on in the prisons, and that something urgent needed to be done. So I don't know if you could have figured out with a couple more weeks, if it could have all been sort of rationalized, but you know, it seems like the public demanded quick action. And so quick action was taken, and it wasn't perfect, but maybe it was good. And I'm betting that Arkil and all his colleagues wish that he had the full continuum of services and everything in place, but he didn't, and you know, and the action was taken. So I think the worry that I have to share with you is around that pendulum swinging too far. Jails are not hotels; they're jails, and they need to be run as custody facilities, and there needs to be order. And the balance of what happens in a jail has to reflect that. And the police and the public probably will ultimately care about public safety more than they care about prisoner rights. When it comes down to what are people going to worry about, they're going to worry about their own safety in their own home more than they're going to worry about the safety of somebody locked behind bars. And so in this equation, there's got to be support in the conversation to ensure that attention to public safety is not detracted from in the effort to improve the way that the system handles people who are arrested and engaged in a way that is best for their needs. So I worry about that for you. ძალიან დიდი მადლობა. პრინციპში ჩვენი შეჯამება იყო ბოლოს და იმედი მაქვს, რომ ამ თემაზე გაგრძელდება დისკუსია. ახლა შევისვენოთ, ყოველთვის შემდეგ ვეცადოთ.